მოვსულ ვარ და ბოლოს რა კანონი წაიკითხე? მე? გეტყვი, ბოლოს წავიკითხე რელიგიურ უმცირესობებს, რომ სიპებად დარეგისტრირების უფლება მიეცათ ის კანონი. კარგად იკითხება. ეგ შენი ნებით წაიკითხე. არა, დამაინტერესა მართლა რა ეწერა იქ და წავიკითხე და ვერაფერს ვერ მივხვდი და ისინი რას მიხვდნენ? წამოწებულები იყვნენ. არ მოეწონა. არ მოეწონა. რა კანონი იყო რა, ჩვეულებრივი კითხულობ ვერაფერს ვერ ხვდები. კანონი ხო ეგ არის? კი, რო ვერ გაიგე. ხო, ურეკავ იურისტს და ურეკავ იურისტს და ვუხდი ფულს, ხო. სპეციალურად წერენ ეგრე. თვითონ იურისტები. ადვოკატები რომ ხო, მე დაურეკო. ვიცი ეგრე არ დაწერო, მიხვდებიან და არ დაგვირეკავენ. რაღაც სიტყვებს ამაკებენ. გართულე. მართალს ამბობ შენ სხვათა შორის კონსტიტუციაში რამდენი მუხლსაც მივხვდი, შეცვალეს ეგრევე. ეხა ვეღარ ხვდები, ხო? ვერა ჯერდა, მე რომ მივხვდები, რომ შეატყობე რომ ვიღაცები მივხვდი. ეგრევე შეცვალე. ამიტომ რომ მიხვდები გაჩუმდი.